Așa că rulo. Მოგესალმებით, სვირფასო რადიომსმენელებო, რადიო პირველი არხის პირდაპირ ეთერში პირველიდან ორამდე გთავაზობთ გადაცემა ჩაკრულოს. დღეს არის 4 შაბათი, ტრადიციულად ვსაუბრობთ ხალხურ შემოქმედებაზე და სტუდიაში მუშაობთ კალოტონი ვალისეთურიძე, დავით ცინცაძე და მიხეილ ჯავახიშვილი. მოგესალმებით, საუკეთესო სურვილებით და ფიქრობ გარკვეულ სიახლეებს კეთრით იმ მოგზაურობასთან დაკავშირებით, რომელიც რამდენიმე ხნის წინ შავნაბადას გადახდა. მოგესალმებით თქვენ, ჩემო კოლეგებო, მეც პირველად გნახეთ ახლა ახალ ეს კლიენტ ტურნეს შემდეგ. მოგესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს, სხვათა შორის უკვე მიიწურა ეს წელი, თუ რამდენიმე დღე დარჩა 2018 წლის დადგომამდე. წინა გადაცემაში მე მარტოს მიმყავდა ეთერი და მაშინ ჩვენ რადიო მსმენელს ვუთხარი, რომ თქვენ სადაც იყავით, რომ იყავით ძალიან საპასუხისმგებლო გასტროლზე. მე ეჭვიც არ მეპარებოდა, რომ თქვენ წარმატებით დაბრუნდებოდით, სანამ თქვენ ჩამოხვიდოდით უკვე სოციალურ ქსელში, აი სახა კიდევაც ეს და უკვე დიდი გამოხმაურება ხპოვა. მე არ შემიძლია ამით ამაყი არ ვიყო. ეს თქვენ ჩემი კოლეგები ხარ და ჩემი თქვენი ასაბი დიდი გულშემატკივარი ვარ ასალ შავნაბადას და მეორე კიდევ რომ ეს არ არის არ ჩვენი კერძო და სუბიექტური წარმატება, ეს არის ერის კულტურის წარმატება. და მოდით ახლა მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს საოცრად მნიშვნელოვანი იყო ჯერ კიდე დაიგეგმა რამდენიმე წლის წინ და როგორ გაართვით თავი და თავიდან მოყევით როგორ დაიგეგმა ეს გასტროლი ბერლინში. დიახ, რამდენიმე 3 წლის წინ საქართველოში ჩამოსული იყო ესეთი ბერლინის მოყვარულთა გუნდი, გოგქალთა გუნდი, რომელიც ღირს ქართულ ხალხურ სიმღერას და მათ მჭიდრო ურთიერთობა აქვთ ანსამ თუთარჩელასთან და ერთის მხრივ ახლო მეგობრები გახლავან ეს ადამიანები მიშოს დეიდის, კალტონ ნანას, რომელიმაც ჩვენ თავი გააცნო და ურჩი ამ გუნს. ისინი ჩვენთან სტუმრად იყვნენ რეპეტიციაზე, ჩვენ რეპეტიციებს მოგახსენებთ საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობაში ვატარებთ. ჩვენ შეძლებს დავგვარათ ამ სარეპეტიციო სივრცეში გაუმასპინძით მათ ჩვენი რეპერტუარი, სამუშაო პროცესი და ნუ აი ამით დასრულდა პირველი შეხვედრა. შარშან ჩვენ მიწვეული ვიყავით ლაიფციგის ფესტივალზე, ძალიან ცნობილი ფესტივალზე, ეს არის აკაპელა, სადაც მთელი ერთკვირიანი ყოფნის პერიოდში ვთხოვეთ, რომ იქნებ ბერლინშიც ჩაგვეტარებინა ერთი კონცერტი. და აი ჩვენმა ნაცნობმა გუნდმა, რომელიც ჩვენთან სტუმრად იყვნენ, ასე ვთქვათ, სალონური ტიპის კონცერტი შემოგთავაზა, სადაც მათი ანსამბლის წევრები იქნებოდნენ, ეს 40 ქალისგან დაკომპლექტებული გუნდია და მათი ახლობლები. ანუ არ იქნებოდა ეს ღია კონცერტი. ისინი გერმანულ ხალხურ სიმღერებს ღერიან თუ პროფესიულ მუსიკას? ისინი პროფესიულ მუსიკას ასრულებენ და ქართულ ხალხურ მუსიკას. რაც შეეხება აი კონცერტის შემდეგ ესეთი ადამიანი გავიცანით, ამ გუნდის ხელმძღვანელი რალფ სოჩესკი, რომელმაც შემოგთავაზა მომავალ წელს პროექტი გაგვეკეთებინა უკვე განსხვავებულ სხვა გუნდთან ერთად, რომლებიც საკმაოდ მაღალი დონის გუნდი გახლავთ. ეს არის კანტუს დომუს, ასე ქვია, ძალიან პოპულარული გუნდია 2017 წლის საგუნდო ფესტივალის ბერლინ ლენდზე, ესე ეძახიან, ანუ ბერლინის კუთხეში, აი მხარეში, რეგიონში, თუ შეიძლება ასე ითქვას, პირველი ადგილი აიღო საგუნდო ფესტივალში აი ამ გუნდმა. დავით, სიტყვა არ დაივიწყო, მსმენელი გვერდება და თეთრ საშუალება შემოვიდა. ალო. მოგესალმებით, კალბატონო, ლალი მიშოთანი სადავეიშვილი ხონის სალონიდან, ბატონო დავით ბატონო მიშო. მოგესალმებით. კიოსაც შეიძლება დაგვიერება სუბიერეს ხონისა. კიოსაც წარმატება, ძირი წარმატება რაც მოიპოვეთ ბერლინში და ახალ წარმატებებს კიდე ნიუ-იორკის ეს ერთი და სხვა მრავალი ბიჭები ჩვენი ქვეყნის საგეთიოდროს ჩვენი
ხალხი სამეთიროთ მრავალი წარმოება ესე იყო წარმოებული იყო ასეკვირელი არის თქვენთვის და მომავალშიც კიდევ ესა ყოველთვის ასეთი წარმოებით გეუბნებით მესი მადლობა მადლობა დიდი მადლობა ზარის მე მას თავიდანაც არ გამოაცხადებ მაგრამ პიარ სჭირდება ჩვენს რადიოს ნოლსკშია გამოცხადება ტელეფონების მაგრამ ის ვინც გვიან შემოერთა ჩვენს ბანთ არის 240 91 92 240 90 92 92 და ეხლა ამ წუთში საუბრობთ ჩვენ შარნაბადას გასტროლზე და წარმატებებზე და მოგაუგზელებ ამ მოყოლას შეაღმოჩნდა რომ ჩვენ როდესაც ჩავედით ლაიფციგში კიდან ბერლინში აღმოჩნდით და ბერლინში შემოგთავაზა ბატონმა რალფ სოვჩესკიმ რომელიც ხელმძღვანელი გახდა ამ გუნდის როგორც გითხარით რომ მას კიდე ყავდა ის ხელმძღვანელობს კიდევ სხვა გუნდს და ერთ-ერთ გუნდთან რომელიც პროფესიულად ყველაზე გამორჩეული იყო შავნაბადასთან ერთად შემოგთავაზებდა პროექტს ბახი ყანჩელი და ქართული მუსიკა შავის კიდევ ისე ცოტა ხარ შეგაჩერეთ კიდე და დიახ გისმენთ ალო დიახ გისმენთ გამარჯობათ გამარჯობა ბატონო მიშო ბატონო დავით ხო ეხლა ძალიან სული და გულით მოგილოცავს ახლა ქართველი კაცია და საქართველოს სიყვარული და სიხარული გამეხარდება და წარმატება ყოველთვის ათმა უნდა ეხლა ერთი რაღაცას გთხოვთ მე ვარ დაბადებული ზუგდიდში და 60 წელიწადია ქუთაისში ცხოვრობ წარსულში ოპერის თეატრის წამყვანი რეჟისორი აი ქართული სპექტაკლები რო წამიყვანია სულ ყველა სპექტაკლი არის ქართული ხალხური სიმღერის ფუძე იგი ქართული ხალხური სიმღერიდან იწყება ყველაფერი რაც ოპერაში ხდება ხო დამეთ ახლები ეხლა დაუგვირდეს რაღაცას ძალიან თხოვთ არ გეცხინოთ არა სასწენი ძალიან თხოვთ აი ის ოდოია და კუჩი ბეჯინერის რო მოგვასმენიეთ ერთი ორი კვირის უკან არასოდეს არ გამეორეთ იგი მე მახსოვს ჩემ ბავშვობაში კუჩი ბეჯინერი და ოდოიას ბჭინვალება და ისიც ისი რომ იაპონელები ფერზე დგომით უკრავდნენ ტარს დამეთანხმებით და რას გულის მოდ ბატონო თუ შეიძლება რა თქმა უნდა გაიმო მოგასმენით ჩამოთის ეთერზე იყო საუბარი არ მომეწონა არ იყო ის რა ვიკარდა რომ ხელმძღვანელა რა არ შეიძლება ასეთი ოდოიას და იმის მოსმენა არ შეიძლება მე ბოდიშ შეხია და გასაგებია ძალიან დაფასებს ძალიან მიყვარს რა უღრმესი მადლობა თქვენ ოდოია და კუშებედინერი არ შეიძლება რომ ჩვენ დიდ პატივცემას ჩვენი მოსაზრებას თუმცა ვერ მივხვდი თავიდან ვოლოთ მე მიგონა შავნაბადას შესრულებაზე იყო საუბარი არა ვარია ნოკო ხურციას რემაშელეგიას ორგალპე ხუბულავას ჩვენ სხვადასხვა ვარიანტებს ვახსენებთ და ჩვენ ბატონს უნდა შევახსენოთ რომ თითეული მათგანი ხმე რომელიც ჩამოთოლე მეგრული სიმღერის პატრიარქატი წოდება და მათ შეცხოვრ ხო რა თქმა უნდა შეიძლება მას აქვს თავის შეხედულება ჩვენ ასევე მოასმენით მე როგორც მახსოვს თქვენ ასე დიდი კუჩი ბედინერი როგორც მახსოვს იყო ერქომაიშვილის შესრულებით გიგო ერქომაიშვილის კუჩი ბედინერი იყო იყო რუსთავის შესრულებით იყო პოლიკარპე ხუბულავას ნოკო ხურციას გუნდის სხვადასხვა გუნდის ჩვენი გადაცემის მიზანია რომ შევთავაზოთ სიმღერის სხვადასხვა ვარიანტების სხვადასხვა გუნდის და სხვადასხვა სოფლის ჩვენ თქვენგან ნამდვილად არ გვეწყინება და თქვენც ჩვენგან მოგეწყინება თუ ჩვენ მივიჩნევთ და არა მარტო ჩვენ ამ შესრულებებს მართლა უბადლოდ და შეუდარებლად და განუმეორებლად განმოგვიწვით ჩვენი ხო განმოგვიწვით საუბარი ჩავედით პირველი პროექტი რასაც გულისხმობ და პირველი ჯერზე ისინი უნდა ჩამოსულიყვნენ საქართველოსში სადაც შეასრულებდნენ ბახის გარკვეულად ნაწარმოებებს ჩვენთან ერთად და თუთარჩელასთან ერთად და ასევე უნდა შესრულებულიყო ყანჩელი და ქართული ხალხური სიმღერა და საგალობლები. მოგლეთ ერთგვარი ტესტი თუ შეიძლება ითქვას ჩატარდა თბილისში ეს გახდათ ლუთერანულ ბაპტისტული ეკლესია რომელიც საბჭოს მოედანთან ახლოს მდებარეობს ეს ძალიან ცნობილი გერმანული ტაძარია, რომელსაც დიდი ტრადიცია და ურთიერთობა თუ კულტურა აქვს უკვე თბილისთან და მათ მოითხოვეს ეს ტაძარი, ჩვენ შევთავაზეთ ეს, იმიტომ რომ ხშირად კონცერტ თბილისის კონსერვატორიის საგუნდო მუსიკის თუ სხვა კონცერტები ხშირად ტარდება ტაძარში, სადაც ეს მსგავსი აკუსტიკა არის საჭირო. ამაში გარდა შავნაბადას და თუთაშელესა ჩართული იყო კონსერვატორიის და სხვადასხვა ორკესტრების სოლისტები, ფლეიტით, ვიოლინო, ჩელო, ასე შემდეგ სხვადასხვა ინსტრუმენტებით, რაც აუცილებელი იყო ამ ნაწარმოებებისთვის. უნდა იყოს ბოდიში. ისე კიდე გაიგავს შეგაწყვეტინებ. ისე მსვენელი იყო სა ტელეფონო ხაზი და ვუპასუხოთ დიახ. გამარჯობა. გამარჯობა დნესრა. ო, მადლობა ღმერთო, კიდევ გხედავთ. სამზეთად.
ილოცავში დობი დაბრუნებას. მადლობა. იმედი მაქვს რომ წარმატებული გასტროლები ექნებოდათ. აბა ხვალე ესე იგი ერთად გემოგზავრია სვანეთში, ხო? დიახ. ხო, ძალიან გამიხარდა და თუ ესე იგი რომელი ნომერს ხოერ შემოგვ თავაზებით გასტროლებიდან ან თქვენი ან იგი აუცილებლად მოისმენთ, აუცილებლად ჯერ მოგიყვებით რა და როგორ იყო გერმანიის შესახებ. შეგვიძლია მასში და ახლაც შეიძლება ძალიან მაინტერესებს და დაინტერესდება ყველა მსმენელს თუ კი აუცილებლად შემოგთავაზოთ ჩანს. დიახ, მადლობა ყურადღებისთვის. და აღინიშნოს რომ კონცერტში მონაწილეობდნენ სოლისტები კიდე რომლებიც ასრულებდნენ ბახის მაგნიფიკატის სხვადასხვა ნაწილს და ეს სოლისტები მოწვეულები იყვნენ ბერლინში არის სამი ოპერა. ომში ოპერადან თუ? დიახ, და ამ ბერლინის ოპერის სოლისტები იყვნენ მოწვეულები, რომლებიც არაჩვეულებრივად ასრულებდნენ, მოიხსენებათ ბახის შესრულებას თავისი სპეციფიკა უნდა. ამ არიებს, ამ პატარა ნაწილებს თავისებურად უნდა, ასე თქვათ, მიდგომა, იმიტომ რომ იქ მეტექსტებია ესეთი რთული შესრულებელი ომღერლისთვის განსაკუთრებით, როცა დადგმოდია თავიდან ბოლომდე იგივე გუნდისთვისაც მოიხსენებათ მაგნიფიკატის პარტიები საკმაოდ რთულია, საკმაოდ ისეთი ჩქარი ტემპია და ამის ტექნიკურად შესრულებას უნდა ძალიან ესეთი სერიოზული მომზადება და ნუ არაჩვეულებრივი სოლისტები იყვნენ მართლაც. და უნდა ითქვას რომ ჩვენ და გასაკვირად ჩვენ თვითონაც ანსამბლმა შეამრობა და არც თუ ისე ცუდად გაართვა თავი ბახის მაგნიფიკანტის საგუნდო ნაწილის ყველა არია შეასრულა, სადაც გუნდი იყო და ძალიან სასიამოვნო იყო ჩვენთვისაც. ბოლოს ისე დასწუდა ჩვენ იქ მოგზაურობ რო ზეპირათას ვიცოდი ეს არის სათაგრძელი ეს ყველაფერი. აი მნიშვნელოვანია ნამდვილად, იმიტომ რომ უნდა გითხრათ რომ მოდი მანამდე ხო არ გავაშალოთ ერთი ნომერი მიშო. მოდით მე მოკლედ მოგიყვებით ამას რომ ჩვენ სმენელს წარმოდგენა შექმნას, როგორ აეწყო მთლიანად ეს ნაწარმოები, ნაწარმოებები როგორ შესრულდა, როგორ ჩაჯდა ქართული მრავალხმიანობა ამ ყოლაფერში და უნდა ითქვას რომ ჩვენთვის ჩვენი ხალხური სიმღერის და ჩვენთვის გასახარად ნიშნავს იმას რომ აი მაგნიფიკატის ნაწილებს შორის სრულდებოდა ქართული ხალხური სიმღერა და ტრადიციული გალობა. 12 ნაწილიანია მაგნიფიკატი. ეს ნიშნავს იმას რომ სიმბოლურად აი ეს ამ ჰარმონიაში ბახის მუსიკალურ აზროვნებაში ჩაჯდა ქართული მრავალხმიანობა. ჩვენ ყოველას მოგეხსენება რომ ბახს რომ მოისმინა ქართული ხალხური სიმღერა, ნეტა როგორი იქნებოდა მისი შემოქმედება. ამაზე ბევრჯერ მოსაუბრია მოყვარულებსაც, მუსიკის პროფესიონალებსაც და ყოველთვის არის მოსაზრება აზრის კი გამიგია მე მაგალითად რომ ბახის პოლიფონიის საწესი შეიძლება იყოს ქართული ხალხური მუსიკალური აზროვნება. ასეთი და დაკავშირებით ეროვნული ელფერი და სტრავახის. თქვენ იცით მაგ შეხედ, გაგონილი გექნებათ რომ ბახი პოლიფონია წარმოშობილია გურიიდან, სოფელ ბახიდან. აა ბახი სოფელ. გურიიდან სოფელ ბახის და კონკრეტულად. ხო, მოკლედ კონცერტი ესეთია შემთხვევაში და აი ეს კავშირი ქართული მრავალხმიანობის, ქართული ხალხური მუსიკალური აზროვნების და ბახის მუსიკის, რომელიც რა ვიცი, ხანდახან გონია რომ ღმერთი ისმის ამ მუსიკას, სამყაროს გაცდა. და ადამიანური მოვლენა ნამდვილად არის. დიახ, იყო ერთი მთლიანობა, ასევე შესრულდა რაც სასიხარულოა, მოგეხსენებათ გიაყანჩელის მუსიკა მთელ მსოფლიოში შესრულდება. შესრულდა პატარა იმბერი, Little Imber, რომელიც ბატონმა გიამ შექმნა მეორე მსოფლიო ომის შთაგონებით. საუბარია იმბერი, ეს არის იმბერი, არის ეს სოფელი. დიახ, ბრიტანეთში. ბრიტანეთში. და ასახავს აი მეორე მსოფლიო ომის სევდას ამ ნაწარმოებში. ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოებია, უნდა ითქვას და ეს პირველი შესრულება მისი იყო ინგლისში. დიახ, კი, ანსამბლ ბუქტავიც კი ბატონო. და უნდა ითქვას, რომ ახლა აი გუნდმა კანტუს დომუს და ანსამბლ შაუნობა და ანსამბლ თუთაჩელასთან ერთად შეასრულა ეს ნაწარმოები იქაური ორკესტრით. ჩვენ ვიყავით სოლისტები, მე და კაგააბაშიძე ანსამბლ შაუნობას წევრები და ასევე სოპრანო იყო გერმანიელი კანტუს დომუსის წევრი. ხომ არ გაქვთ ამის ჩანაწერი? ხომ მოასწრენით ფრაგმენტი? ფრაგმენტი შეგვიძლია მოვისმინოთ, მაგრამ მე მინდა თავიდანვე გითხრათ, რომ
მთელი კონცერტი გაიხსნა ქართული საგალობლით საშოთ თიებისა და მოდით ჯერ ეს საგალობელი მოვისმინოთ. ეს არ არის პროფესიონალურ დონეზე ჩაწერილი ჩანაწერი, ეს არის ასე ვთქვათ ტაძრის 17-ით აკუსტიკა უფრო დაკრავს, თქვენ მოვისმინეთ, მაგრამ რა თქმა უნდა ისმინება ეს ჩანაწერი ძალიან კარგად და მოვისმინოთ თუ როგორ შესრულდა საშოთ თიებისა და შემდეგ უკვე გავყვეთ იმ რამდენიმე ნომერს, რომელიც ამ კონცერტზე შესრულდა. ხოთ შესვლა დირითიც გაიხსნა ეს კონცერტი. მას მოყვა სვანური ნანა, ჩვენ სხვანაირი განლაგება გქონდა და სანამ მოძრაობით ავიდოდით და მივიღებდით იმ მთავარ საწყის პოზიციას, რომელითაც გაგზელებული იყო კონცერტი. აი ნაბიჯები და სიარულით თითქმის ნახევარი სცენა გავიარეთ და დავდექით მოემზადეთ ბახის შესასრულებლად. და აი სვანური ნანას შემდეგ იყო კიდევ ერთი ხალხური სიმღერა კირიელესა, რომელიც დარჩელამ შეასრულა და შემდეგ მოყვა ამას ბახის მაგნიფიკანტის პირველი მეორე ორი ნაწილი, პირველი საგუნდო ნაწილი, მეორე საორკესტრო თუ სწორად მახსოვს და მესამე ნაწილი უკვე იყო ისე ქართული გალობით შესრულა ალილო.
შემდეგ მესამე მეოთხე მეხუთე ნაწილი შესრულდა და მეხუთე და მეექვსე ნაწილ შორის შესრულდა კიდევ ერთი საგალობელი ღვთისმშობელო ქალწულ. А თქვენდა თუ დაჭელას მორიგეობით ქონდათ ხოლმე თუ უფრო მეტი დრო მაინც სამშანობა და ზეთობოდა. ეს რთულია ცოტა ვთქვათ და ამ ნაწილებში ძირითადად რაღაც მამაკაცთა რეპერტუარი ვთქვათ ჭარბობს, ამიტომ ცოტა მეტად ფრავნაბადას მოუწე რაღაცები შესრულება გარკვეულწრო. თუმცა ლითელ იმბერში მიშო და გაგა იყო, თუმცა საოპერო ნაწილში, სადაც არიებში, უფრო სწორად ბახის არიებში, აიქ თამარ ბუადძემ არაჩვეულებრივად შეასრულა, ნამდვილად არ ჩამოვარდებოდა არც ერთ ამ გამორჩეულ მომღერალს ისე შეასრულა ეს მესამე არია. მოკლედ ძალიან საინტერესო იყო იმითაც, რომ როდესაც ეს კონცერტი მაგნიფიკანტ დასრულდა, როცა ყანჩელი დასრულდა, ისე გადაება მაგნიფიკანტ, რომ აი აქაც კი ტაშის წყვეტა, ანუ ტაშ არ გაუწყვეტე მთელი კონცერტი, ანუ სრულად ისე იყო აწყობილი მხატვრული თვალსაზრისით მთელი ეს ღონისძიება, რომ არსად არ უნდა ყოფილიყო ტაში გარდა სულ ბოლო ნაწილისა. და აი როცა უკვე თავიდან როგორც გითხარით ყანჩელით დაიწყო, მერე შესრულა მეორე ნაწილში ბახი, თუმცა ყანჩელში უნდა გამორჩეულა თითქოს გაგას და მიშოს შესრულებით ლითელ ლიმბერის აი ეს ნაწილები, რომელიც აქვს და ქართული ქართული საშუალება რომ მოსულთ ძალიან საინტერესო შეგვიძლია მოვისმინოთ ესე იგი ნაწარმოების ბოლო ნაწილი, სადაც ვიგან გუნდი ჩანს ძირითადად. მე იმედი მაქვს რომ ჩვენ მოვიპოვებთ უკეთეს ჩანაწერს. ეს თქვენი ჩაწერილი? არა, ეს თვითონ იწერდნენ, უბრალოდ პატარა ჩანაწერით არის გაკეთებული ხმის ჩამწერი აპარატურის და ის გადმოგვცეს იქვე, ამის გაკეთება რთულია. უნდა ითქვას ერთი რამ და აღსანიშნავია, რომ ეს ღონისძიება ჩატარდა გერმანიისთვის მნიშვნელოვან ტაძარში. ეს იყო ადგილი, საიდანაც აი როგორც ახლა მაგალითად ჩვენთან არის მთავრობის სასახლე უსტავოზე, სადაც ჩვენი ქვეყნის მომავალი წდებოდა ყოველთვის და ხალხი ერთიანად იკრიბებოდა რუსთაველის მთავრობის სასახლის ქაშვეთის ტაძარი აკეთებდა ხოლმე ესეთ სიმბოლურ დატვირთვას, ასეთ სიმბოლურ დატვირთვას აქვს ამ ტაძარში. აი ამ ტაძარში დაიწყო პირველად გერმანიის გაერთიანებისთვის ბრძოლა და იქ შესრულდა ერთ-ერთი ნაწარმოები ამ ტაძარში, როდესაც დირიჟორმა, ის მიტინგების პერიოდი იყო, ხალხის გამოსვლების, პოლიცია იყო გასული ამ ქუჩებში, გვიყვებოდნენ ქართველები ჩვენ, რა ხდებოდა იმ მომენტში, როგორ იყო მობილიზებული პოლიცია. ისეც კი გითხრეს, რომ მანქანებშიო პოლიციელები ისხდნენ და ზევიდან გადააფარებული მანქანებს ჰქონდათ ესეთი პრეზენტის სახურავი, როცა რომ არ გამოჩენილიყო და შიგნით აი ამ პრეზენტიან მანქანებში ისხდნენ პოლიციელები, რომ რამე რომ მომხდარიყო იმ მომენტში იქვე, ასე ვთქვათ, პოლიცია გამოსულიყო. ანუ კონცერტის დაწყებამდე მე შეთქვა ხსოვს წუთიერი დუმილიც დაეთმო იმ ადამიანებს, ვინც თავი გაწირა ამ და ვინც აი იბრძოლოდა, ვინც თუმცა ეს რაღაცა ყველაზე ესეთი ისტორიული მანიფესტი იყო გერმანიის ისტორიისთვის, რომელიც როგორც იხსენებდა მიშოს დეი და იხსენებდა, რომ ჩვენ ფანჯრებიდან უყურებდით ამ ყველაფერს, რამდენად მძაფრი იყო და რაღაცა ეს ტაძარი გარდა თავისი ამ ისტორიული დატვირთვით ტეოდობითაც საკმაოდ დიდი იყო და დაახლოებით 800 კაცამდე ეტევა ამ დარბაზში, სადაც სავსეა 40 ბილეთი გაიყიდა ბოლო მონაცემით, მერაც მახსოვს, მე კიდე თუ არ დაემატა და ნოქ დამატებული სკამები ჩადგმით და ამ ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის. ხოდა შეიძლება რომ ძალიან ლამაზი ტაძარი იყოს, რაც ჩვენ უცბად ნახე ხო ათვალიერით ვიდეოს და თუ კი გვაქვს საშუალება მოდი ისეც ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ზოგიერთი მსმენელი გვიყურებს კიდევაც არამარტო გვისმენს და მოდი შეთავაზოთ ჩვენ ეს მოვისმინოთ ჩვენ სიმღერა და ღიაყანჩელის ნაწარმოვის ფრაგმენტი. ამ დროს ჩვენ შევეცდები რომ ვთქვათ რამდენიმე ფოტო მოუძებნოთ და შემდეგ გავუშვათ ჩვენს ეთერში. ვისმენთ ღიაყანჩელის ნაწარმოებს პატარა იმბერი. ეს ფრაგმენტია ბოლო ნაწილი, სადაც ცნობილი მელოდიაც არის ჩასმული, ალელუია. მოიხსენებათ, ჩვენი მსმენელი ამას იცნობს. მოვისმინოთ ეს ნაწარმოების პატარა ფრაგმენტი და შემდეგ ისევ ვბრუნდებით ეთერში.
ფრაგმენტი, არა ფრაგმენტი. ან შეიძლება. უნდა ითქვას, რომ დიდი ფრაგმენტიც რო გაუკეს ვინებინა, რა სათქოა დრო არის. უნდა ითქვას, ბოდიში დათო მოგეხსენებათ ის ცოტა ვრცელი ნაწარმოებია, ამის სრულად მოსმენის დრო უბრალოდ არ გვაქვს. მაგრამ კია ყანჩელის მუსიკა ისეთია, რომ ვერ გაწყვეთ მართალი, იქ პაუზა თავის მუსიკას ქმნის, მაგრამ ვერ გაწყვეთ, ვერ გაწყვეთ პაუზა სულ თავის მუსიკას. მე ამიტომ შევორჩი ისეთი ნაწილი, სადაც სრულდება ნაწარმოები და უფრო სვანაირი უფერი შეიძლება კონდეს ან ყოველფერს და მსვენელი უფრო უკეთ მიხვდება მანამდე რა შეიძლება და ყოფილი. და მინდა ჩამოვთვალო ჩვენი მსმენელისთვის ის მუსიკალური ნიმუშები, რომელიც შესრულდა ქართული ხალხური სიმღერა თუ საგალობლების იყო მეგრული ალილო შესვლადი საშობთიებისა, რომელიც მოვისმინეთ. შესრულდა შენ გიგალობ ქართკახური კილოს, რომელიც შეასრულა კანტუს დომუსის მამაკაცთა ნაწილმა და ანსამბლმა შავნაბადა. ეს თქვენ შესთავაზეთ დათო თუ თვითონ მათი სურვილი იყოს მათი, ეს რალ სოვჩესკი დირიჟორი, რომელიც ვამბობდი, აი ჩვენ ყველა აღნიშნავდით ბიჭები, რომ მსგავსი დირიჟორი ძალიან იშვიათი, ალბათ სამე რომ ნახო, აი გამორჩეული დირიჟორი და მართლა იშვიათი საორკესტრო თუ გუნდისთვის, აი არ ვიცი და ყველაზე უცნაურის არის, აი ესე იგი ბევრი დირიჟორი გვინახავს ალბათ, ზოგი ხელს ასეშლის, აი მსგავსი სიზუსტით და კორექტულობით. სერმეტი მოძრავების გარეშე ხო, აი ძალიან რთულია აღწერო ეს როგორი დირიჟორი იყო და რამდენად ასე ვთქვათ, თუ შეიძლება გრამატნათ მუშაობდა გუნთან, აი ზედმიწევნი ზუსტი იყო ყველაფერში და ყველანაირი ზედმეტი მოძრაობა. თვალის დახამხამებაც კი რომ აი ზუსტ ყველაფრის მთქმელი იყო მის ესე დირიჟორი იყო, მართლა მოხიბლული ვიყავით მასთან მუშაობით. შესრულდა ასევე შენ ხარ ვენახი ქალთა გუნდის ნაწილი, კანტუს დომუსის ქალთა გუნდმა და ანსამბლმა თუთარჩელამ შეასრულა. შესრულდა სვანური ნანა, როგორც გითხარით, და კირიალესა. გარდა ამისა, ერთი ქართული საკომპოზიტორო ნაწარმოები იყო წარმოდგენილი, რომელიც ჩვენ ბისისთვის ჰქონდა გუნდს მოტოვებული და ესეც გაბატონა თამარ ბუაძე მიდირიჟორა და ძალიან საინტერესო იყო მის შესრულება და არაერთი სახე დავინახე უკვე ბოლო ნაწილზე, თუ როგორ ტიროდა მსმენელი, მაყურებელი თუ ორკესტრანტები, აი არ დამავიწყდება ჩელისტი გოგოს ცრემლები, აი რაღაცა დაიღო არა ეს კალი რო უყურებდი, ზიგ ტირო და თავი ვერ გაიჭირა. ეს გახლავთ ლაზარე, რომელიც თამარ სალუქოძის ნაწარმოები. თამარ სალუქოძის ნაწარმოები გახლავთ და ვისაც ახსოვს თამარი ხომარისტრებოდა ეს. არა, არისტრებოდა თუ გახსოვთ თარხნიშვილი, რომელიც მართვეში მღეროდა და გარდაიცვალა ეს ბიჭი. აი მას ეძღვნებოდა ეს ნაწარმოები სალუქოძე. გიორგი თარხნიშვილს მიუძღვნა სალუქოძე. მოკლედ ეს იყო პირველი დღე ჩვენი საკონცერტო ნაწილისა. მოდი ახლა ვთქვა, კი თამარ სალუქოძე გახლავთ, აი დიდი გიორგი სალუქოძის შვილიშვილია, ბატონი. დიახ. სალუქოძე, მართლა მაგოა ისეთი ფესვებიდან მოდის ეს კაბოტონი, რომ ხო, გვახსოვს ალბათ ჩვენ ფარცაკო, გვახსოვს ბევრი ცეკვა თუ ბევრი სიმღერა, გრული ფერხულების, გვახსოვს არაჩვეულებრივი ფილმები, მისი გახმოვანები და მისი გუნდის მონაწილეობით, ჩარირამა ფილმი თუ გვახსოვს, აი ქორწილის სცენას მისი გუნდი ცეკვავს და მღერის და თავი მუსიკაც მისი. ძალიან საინტერესო შემოქმედი გახლავთ ბატონო გიორგი სალუქოძე, ვინც არ იცნობს. რაც შეეხება მეორე ნაწილს საკონცერტო თვალსაზრისით, ეს გახლავთ ორი სხვადასხვა კონცერტი, ან სამთუთარჩინეს და სამშავნაბადას კონცერტი, რომელიც სხვადასხვა ტაძარში დაიგეგმა. ამ შემთხვევაში უკვე ორივე ნაწილი დამოუკიდებლად ქართული ხალხური მუსიკას და საგალობლებს გულისხმობდა. თითოეულ გუნდს დაეთმო 1 საათი და 10 წუთი იმისთვის, რომ ქართული ხალხური სიმღერა საგალობელი წარმოედგინა. ჩვენ ყველა კუთხე შევეცადეთ წარმოგვედგინა და ყველა ტიპის პოლიფონია და გარდა ამისა შევასრულეთ ბოლოს კონცერტის დასასრულს შევასრულეთ ბეთჰოვენის მეცხრე სიმფონიის ის ნაწილი, რომელიც მიშა მდინარაძის დამუშავებულია და სტრასბურგში შეასრულა ანსამბლმა შავნაბადა და ეს გერმანელებისთვის კიდევ სხვა ემოციის მომტანი გახდა, ნამდვილად თემდროცებ ხალხური სიმღერის შეასრულებელი ანსამბლი. დიდი გაბედვა კი იყო ეს იმათან, რომ ესეთი მეშე შეგეთავაზებნათ. ეხლა მე თქვენ მაინც მოგმართავთ, იმიტომ რომ მეც ხშირად გქონია მის ნახვის ბედნიერება, როგორ იღებს ევროპული მსვენელი. საერთოდ ევროპული მსვენელი არის ძალიან დახვეწილი ყურის მსვენელი. განსაკუთრებით გერმანელი მსმენელი. მათ პოლიფონია უკვე. საოცრად, ხო, ასეთი ყური აქვს გაწვრთნილი და პოლიფონიაც არ უკვე, რა თქმა უნდა, მაგრამ აი განსაკუთრებით თქვენი დაკვირვებით, რომელი კუთხის სიმღერებზე ჰქონდათ უფრო რეაქცია?
იცით რა, სხვადასხვა რეაქცია ჰქონდათ. მე მახსოვს ლაიფციგში ჩასვლისას განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა დასავლეთ საქართველოს კერძო გურულმა სიმღერებმა, რაღაც სხვა ერთფერი შეძინა. ამ შემთხვევაში ამას ვერ ვიტყვი, ვინაიდან აი რალფს, რომელიც ამ დირიჟორობდა გუნდს, ხშირად აღნიშნავდა, რომ ძალიან მოსწონს მას ეს კახური სიმღერა, რომელიც ძალიან მონუმენტურია და ეს ბახის, ეს ბანის სიმძლავრე რამდენად მოქმედებს მასზე. და ყოველთვის აღნიშნავდა ეგ სოლისტს რამდენ ერთ ადგილას აქვს 33-ზე ჩახვევა რა. აი ეს რაღაც იქ მე უნდა გულდა ქართულად ჩახვიო. ეს ძალიან მოწონს ეს აღმოსავლეთ საქართველოს ქართკახული მელიზმი და რაც გაუგო ამას. კი, თუმცა სხვა ანსამბლის წევრები სულ აღნიშნავენ, რომ იოდლ მასტერს ეს ეძახდნენ, კრიმანჭულის ოსტატები და ხო, ისინი იოდლს ეძახიან სოფლიოში, ეს კრიმანჭული ესეა ცნობილი და ძალიან საინტერესო იყო მათი ორივე მხარე, ვერ ვიტყვი და ძალიან საინტერესო იყო, როცა ერთ-ერთმა მეგობარმა ჩვენმა იქა რო გუნდის ალექსი სახელად უცებუასწავლა ეს კანონის ტიპის აფრიკული სიმღერა და აი ამ კანონში სადაც ბევრი ხმა ჩაერთო ერთად და ნუ ამაზე შემდეგ აღმოაჩინეთ რომ კარგად იმუშავა კრიმანჭულმა და ბოლოს ეს აფრიკულიც გაქართულდა და მოკლედ ბევრი რაღაც საინტერესო ექსპერიმენტი მოხდა, ბევრი სახალისო ძალიან საინტერესო, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც გონია ის რომ ქართულ კულტურას ძალიან ბევრი ადამიანი ეზიარა გერმანიაში ამ ერთი კონცერტით. ეს იყო გამორჩეული კონცერტი, გამორჩეულ ტაძარში, დიდი აუდიტორიით და ეს არ გახლდათ ერთი კონცერტი, სამი კონცერტი ჩატარდა ჯამში. და კონცერტი ქართველებიც შეესწრებოდა ბევრი და მე მქონდა ბედნიერება მუსიკალურ სასწავლებელში, რომლის კათედრის ხელმძღვანელი თუ დეკანი ან თელი სასწავლებლების გახლდათ ძალიან ცნობილი გერმანიის კანცლერის მეუღლე და აიქვე ცხოვრობდა იმ სახლში, ანუ ვინც იქნება კათედრის ხელმძღვანელი, ანუ მისთვის არის გამოყოფილი ეს საცხოვრებელი ბინა და ანხელა მერკერის მეუღლეს გულისხმობ ამ შემთხვევაში და ძალიან სასიხარულო იყო, რომ ნუ მას ქონდა სურვილი ამაზე დასწრების, თუმცა სამცხარად ვერ მოხერხდა და ნუ იყო საუბარი, ძალიან გაუხარდა და მან გადაწყვიტა, რომ ყოფილიყო მასტერკლასი და ვორქშოპი მიშოს დეიდამ გვაჩვენა ეს საცხოვრებელი რამდენად ახლოს ცხოვრობდა თურმე ამ სასწავლებელთან და ამიტომ ქონდა სურვილი თვითონაც დასწრებოდა. აი ამ ვორქშოპი ყოველთვის ჩავიტარებია ალბათ ისე, რომ თან სიმღერაც გვისწავლებია სხვებისთვის, მაგრამ ამჯერად ისე ჩატარდა, რომ ჩვენ არავისთვის არ გვისწავლებია სიმღერა, იმდენი კითხვა გაჩნდა, იმდენად დაინტერესდა ამაზე საუბარმა, რომ ამჯობინეს ჩვენ შეგვესრულებინა სიმღერები, ჩვენ გვესაუბრა და ბოლოს, რაც ძალიან სასიხარულოა ჩემთვის, აღმოჩნდი ბერლინის უნივერსიტეტო არქივში, სადაც 50-მდე ქართული ხალხური სიმღერა ინახება დღემდე, რომელიც არ გამოსულა და ჯერ უცნობია ჩვენთვის. მათ შორის რამდენიმე ჩემი ყურისთვის ნაცნობი მომღერალი იყო, მაგრამ არანაცნობი ვარიანტით. გულისხმობ კონკრეტულად რო თქვა ეს გახლავთ ფილიმონ ქორიძე, სავარაუდოდ ფილიმონ ქორიძის გუნდს რომ ეძახიან ხასამეგურის შესრულებით, მგონი ეს იგივე შემსრულებელი უნდა ყოფილიყო, რომელიც კრიმანჭულს ასრულებდა ხასანბეგურაში. ეს ტყვეების ჩანაწერი გახლავთ, ჩვენ ვიცით ამ ტყვეების ჩანაწერების გამოცემის გარკვეულ ეტაპზე, მაგრამ ეს ის ჩანაწერები იყო, მე რაც ნახე და ვიხილე და რომელსაც ველოდები, რომ ძალიან მალე მივიღებ და გამომიგზავნიან, რომელიც არც ჯერ არ გამოცემულა. და ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა. ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი პატივი და სიხარულით გთხოვეს და გვითხრეს, რომ აუცილებლად გამოგვიგზავნიან, თუ ამას ჩვენ არ ვიცებთ კომერციულ სახეს, ცხადი ამას არ მიეცემა კომერციული სახე, ამას მიეცემა სუფთა შემოქმედებითი ისტორიულ-კულტურული ღირებულების სახე. და აი ამ სასწავლო ალბათ, სამეცნიერო პირველ რიგში ველოდები აი ამ დღეებში კონტრაქტს და შემდეგ ამას მოყვება ალბათ ჩანაწერებით. გარდა შავნაბადა სოლო კონცერტისა და სხვა კონცერტებისა, რომელიც იქ გამართა, არაფორმალურ გარემოში ვეწვიეთ რაიხსტაგს. და შემდეგ დროშა სხვა ვარტით ერთად. რო ჩამოვიდი მუსიკალური დროშა აღვარ. ჩამოვიდით, მე უნდა რომ სტალინმა მოიგო მეორე მსოფლიო ომიო. კანთარია დროშა. დროშა აღმართა და შავნაბადო მრავალჟამიერი იმღერა. შეასრულეთ მრავალჟამიერი. ზევით დაიშტავდეს აი იქ სადაც თავის დროზე ალბათ დროშა მართა და კანთარია და ძალიან საინტერესო იყო რომ ჩვენმა მასპინძლებმა არიცოდნენ რომ ეს ქართველი კანთარია იყო ვინც დროშა აღმართა და ამაზე კიდე რაღაც ჩვენ აუხსენით რომ ორმაგი დატვირთვა თუ აქვს ჩვენთვის აქ სიმღერას და გარდა ამისა მინდა ჩვენი ემოცია გადმოგცეთ როცა ჩვენ ჩავფრინდით და აეროპორტიდან პირდაპირ რეპეტიციას წავიყვანეს, იმიტომ რომ დრო იყო ცოტა და აუცილებელი იყო ამ მაგნიფიკატის
ჩასმა მთლიანად ნაწარმოების, იმიტომ რომ ურთულესი ნაწარმოებია და შესრულება ამას ესე მარტივად ვერ ხდება. ნოტი დაიჭირო ხელში და ამას გავყვე. და პირდაპირ წავედით სარეპეტიციო დარბაზში, სადაც ორი სამსართულიანი შენობა იყო. და სამსართულიანი. ეს დიდი დახვეული კიდე იყო. შევდით მუსიკის ხმაურს, ну, ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ალბათ სარეპეტიციოდან გამოდიოდა, საკმაოდ უკვე გვიანი იყო და რო შევედით ამ სართულებზე თლიანად ეს განლაგებული რამდენიმე ათეული მომღერალი. მუნდი სრულად კანტუს დომუსის წევრები და ასრულებდნენ სპეციალურად შერჩეულ სიმღერები, იყო შუბერტის ნაწარმოები და ასრულებდნენ ჩვენს აპატიცემულს და ეს ძალიან თბილი და ხო ძალიან თბილი და ხო დრა იყო აი შეთან ესეთი დიდი არა მართლა ძალიან ორიგინალური და ხო დიახ და ესეთი დიდი მისაღები ქონდა ამ სასწავლებელს ეს ხო მუსიკალური ტექნიკუმი თუ სასწავლებელი ესეთი ფუნქციით იყო სადაც აი ამ ხო აი მისაღებში აი ეს დიდ კიბეზე განლაგებული ეს გუნდი მართლა ძალიან ლამაზი იყო და ცხადია მათ სიმღერას აი მათ ნაწარმოებს შავნაბადებმაც უპასუხა კახიძის ბრავალჟამიერი თქვევიდან და ეს ერთობლივი რაღაც აი ფოიეში გუნდი ძალიან შტამბიშტავი იყო ნამდვილად. კარგი იქნება ეს გადაღებული ყო. არის გადაღებული და ძერ ჩვენ სოციალურ ქსელში შეგვიძლია. ჩვენ ახლა რას შევთავაზებ ჩვენს ვერ. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ერთ-ერთი არია მაგნიფიკატის ნაწილიდან და როგორებმის ამას შემდეგ. და ვინ ასრულებს? მეგრულიალი ამას ამ არიას ასრულებს არაჩვეულებრივი შემსრულებელი სახელად ფრუს სოპრანო რომელიც ასე ის არის არია ასრულებს კამერული ორკესტრი და სოლისტი და შემდეგ ემის ამას მეგრული ალილო შავნაბად უკვე მარტო შავნაბად შესრულებით რომელიც განლაგებული ესე იყო არიებს შორის ჩასული მოუსმინოთ ეს დიახ მოუსმინოთ ეს ერთობლივი ექსპერიმენტი იყო
ასე პაუზის გარეშე და ტაშის გარეშე მეოდა ნაწილები ერთმანეთს და ყოველი ორი ნაწარმოების შემდეგ ფაქტობრივად თითქმის ყოველი ორი არიეს შემდეგ ქართული მუსიკა ჟღერდა და დასასრულსაც ქართული მუსიკით დასრულდა ისე როგორც გახსნისას და საინტერესო მოგზაურობა იყო ნამდვილად ასე დაიგეგმა უბრალოდ რომ ვთქვათ არ დაიგეგმა რამე არის ფიქრი იმაზე რომ იმდენად მოიწონა ჩვენ შესრულებული მეცხრე სიმფონიის ნაწილი რომელიც მიშამდინაძემ გაუკეთა არანჟირება რომ საუბარია რომ არ არის ხო ეს მაინტერესებს როგორ მიიღო ესეთი ვერსია თვითონ გერმანელებმა მოგლით ეს ვერსია პროფესიონალებმა ჩვენ როცა ეს სტრასბურგში შევასრულეთ დემოკრატიების მსოფლიო ფორუმზე ევროსაბჭოს ხდომათა დარბაზში მაშინ იმდენად პოპულარული გახდა რომ ფაქტურად გერმანიაში რო ჩავედით ვის ვინც მასპინძლობდა მათთვის ეს კარგად ნაცნობი იყო და პირიქით უკვე მოწონებული იყო ასე რომ ახალი არ იყო მათთვის ანუ ეს მართლაც იმდენად გახმაურდა რომ ამაზე აღარ ჭირდებოდა ამას თქვა ექსპერიმენტი აღარ ერქვა უკვე ამას და ასე რომ დავიტოვეთ და ეს შევასრულეთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რაც შეშავნობა და შეიძლება ითქვას ჩვენ გადაცემაში არ გითქვავს და 12 დეკემბერს ან 13 ში მასამშავნობა და გაფრინდებოდა ბერლინში ჩვენ კონდა სოლოს ანგარიშო კონცერტი სადაც წლის ანგარიში წარმოადგენთ მსმენელის წინაშე ფესტივალში საახალწლო მუსიკალური შეხვედრები რომელიც 100 წლის კონსერვატორიის იუბილეს ეძღვნებოდა ჩვენთან ერთად გამოვიდა თბილისის გოგონათა გუნდი ამ კონცერტში მონაწილეობა მიიღო ასევე ბუხნაიშვილების სახელობის გუნდმა გურჯაანის გუნდმა სოფოკელოვანმა ბავშთა ანსამბლმა შავნაბადამ და თავად შავნაბადამ და ვთქვათ ასე ვთქვათ შევაჯამეთ წლის განმავლობაში გავლილი ყველა ის მნიშვნელოვანი ეტაპი რომელიც ძალიან ღირებული იყო ჩვენ შემოქმედებაში ბოლო წლის განმავლობაში ასე ვთქვათ ბოლო ორი წელია უკვე ეს ტრადიციასავით დაგვიმკვიდრდა რო ყოველ წლის ბოლოს რაღაც შევაჯამეთ ანგარიში წავდგეთ და ამ ეტაპზე მეტად ასე ვთქვათ უფრო მოწესრიგებულად თუ უფრო მაღალ მხატვრულად გამოვივიდა ეს ყველაფერი ვინაიდან კონსერვატორიამ ძალიან ხელი შეკვეცხო და დაგვითმო მათ საკონცერტო დარბაზი იმისთვის რომ ეს ჩაგვეტარებინა და დიდი მადლობა მათ ასევე ამ დანადგომისთვის და ამ არჩევანისთვის და ასე ვთქვათ ფაქტობრივად შეიძლება რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულებებით შეჯამდა ანსამბლის წელი თუ არ შედავამატებთ იმას რომ ბუშინ პრეზიდენტთან მქონდა მიღება სადაც ორნაწილიანი გახლდათ პირველ ნაწილში თბილისის პოლიტიკურ სკოლასთან ერთად ჩვენ შევხვდით პრეზიდენტს და მოსმენეთის მეცხრე სიმფონია და ყანჩელის მეცხრე სიმფონია და კახიძის მრავალჯამიერი მეორე ნაწილში თავად პრეზიდენტს ჰქონდა მიღება ძალიან საინტერესო დიპლომატების სადაც 300-400 ელჩი იყო და ანსამბლ შავნაბადამ შეესრულა ჰიმნი მეგრული ალილო კახური მრავალჯამიერი და საეკლესიო მრავალჯამიერი ოთხი ნაწარმოები შევასრულეთ დღეს საზოგადოებრივ მოწვევილთან ერთად გვაქვს გადაღება საახალწლო გადაცემაში 28 დეკემბერს გვექნება კიდე ღია ცისკვეს ალბათ ერთი კონცერტი და წლიანდელი წელი ამით დაიწყო. ხო ნაყოფიერი 2017 წელი ასამშანაბადესთვის მე მინდა კიდე წარმატებები გისურვო მომავალს და სხვა წლებში კიდე საფაქტო ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახვდა ჩვენ ვეღარც კი ვასწრეთ მუსიკალური ნომრის გაჟღერებას ну мол შეხოთრამდე ჩვენ კიდე ამას კიდე ერთხელ გვიწევს შეხოთრა ჩვენ სტადიონს ვენერავთან ურაპს კი უპასუხებ რომ ჩვენ ხვალ ხდებით სვანური მაყრულებით ერთმანეთს აი როგორი მოლოდინით ელოდება და ზურაბი ჩვენ ხვალ ინდა კაცს ჩვენ ბატონ ზურებს და ყველა ჩვენს ფენას მადლობას ვუხდით გადავუხდით ასე მადლობა მინდა ვუთხრა ჩვენს ვიშეშოს თეაბიჭაშვილს რომელიც ჩვენთან ერთად იყო ტელეგრაფის გამოვაში მადლობა კიდე ერთხელ წარმატებები Чакрула.